და ახლა კი განვაგრძოთ გამოშვებას. ეს შენგენება სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით ხელმოწერების შეგროვებას იწყებს. საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში უკვე შეტანილია. Ახალ ინიციატივაში საუბარი მხოლოდ მაუწყებლისთვის სავალდებულო ტრანზიტზეა. Სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები 30,000 ხელმოწერის შეგროვებას დაახლოებით ერთ კვირაში დაიწყებენ. Მას შემდეგ რაც პარლამენტის საპროცედურო კომიტეტი ინიციატივის კანონიერებას დაადასტურებს. Მოლაპარაკებები ამ საკანონმდებლო წინადადების ცირკულში იყო წარუმატებელი, ამიტომ გადაწყვიტეთ გამოგვეყენებინათ ჩვენს ხელთ არსებული სამართავრივი მექანიზმი და მიგვემართა პარლამენტისათვის და ჩვენ თვითონ უნდა მოგვეყო 30,000 ამომრჩევლის ხელმოწერის მოგროვება. Იმედი გვაქვს, რომ მოსახლეობა დაგვიჭერს მხარს.